ძალიან ხშირად ამბობენ რომ მშობლებზე ბევრია დამოკიდებული შვილი რომ წარმატებული დადგეს ოჯახზე გენეტიკაზე ძალიან ხშირად ამბობენ რომ გენი მაინც თუ ადამიანი ნიჭიერია მაშინ თავს გამოიჩენს თუნდაც შთამომავალ მეორე მესამე მეოთხე შვილში ალბათ ალბათ ამიტომაც დადგა ეს ადამიანი ისეთი როგორც დადგა და ალბათ ამიტომაც შედგა. იმიტომ რომ თავისი ცხოვრება თვითონ აირჩია ეს არის მსახიობი რომელიც ყველა ძალიან გვიყვარდა რომელიც ჩვენი დედების თაობას ძალიან მოწონდათ. ზურა ყიფშიძე სტუდიაში. მადლობა ბატონო ზურა მოგბრძანებისთვის. პირიქით დიდი მადლობა ასეთ უჩვეულო ბლოკში რომ მოხვდი. შენ მეგონა დასაწყისში რომ სამშობიარო ბლოკში მოხვდი. მაგრამ ძალიან კარგია. და თან მე რატომ გადაწყვეტა რომ თქვენ ამ ბლოკში მოსულიყავთ? მე წავიკითხე თქვენი ძალიან საინტერესო ინტერვიუ ჟურნალ სახეებში. და ძალიან საინტერესო ისტორია. რაც მე ეს ჩემი შეიძლება ნაკლია, არ ვიცი, ბევრი რამ არ ვიცოდი თქვენი ისტორიიდან. და ისეთ და დარწმუნებული ვარ, თავობა ბევრი რამ არ იცის. მოდი დავიწყოთ ყველაფერი ბავშვობიდან. იმიტომ რომ ამ სტუდიაში დღეს ყველაფერი იწყება ბავშვობიდან. კი ვატყობ კი. სიამოვნებით. როგორც საიდან დავიწყო? გაჩენიდან, ბლოკიდან და საიდანაც გახსოვთ? ხო, მახსოვს ბევრი რამ. აი პლეხანოზე ვცხოვრობდი და ბაბუა როგორ გარდამეცვალა მახსოვს. ის რო დავჭი ქალების ანაბარა და მსდიდნენ ქალბატონები. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე მინდა საერთოდ დედის ფაქტორიდან დავიწყოთ. იქიდან საიდანაც გახსოვთ და იქიდან საიდანაც აღმოაჩინეთ ვისი შვილი იყავით. ეს სხვა დროა. აი ეს უფრო მოზარდ ასახში მოხდა. უკვე ხო, იმიტომ რომ უკვე შევაწუხე ხალხი და უთხარი რომ სოფელშია ეროსის ბიჭს მეძახიან, ვიღაცები მეთქი, ამდენი ვიომე მეზობლებთან ქუჩაში, ეზოში რომ ხო გესმით ახლა რა? არა, მე ამ შემთხვევაში გულისხმობ დედის ფაქტორს. როდესაც აღმოაჩინეთ რომ იყავით, ჯერ დედაზე მინდა ვისაუბროთ. რო დედიშვილი ვიყავი? ხო, არა, დედა ვინ იყო, როდესაც ეს გაიაზრეთ. აა, ეგ არაფერი არ იყო, ეს ბუნებრივი იყო, იმიტომ რომ რაღაც თეატრში ვიზდებოდი და კულისებში ასე თქო. ისე როგორც ყველა მსახიობი შვილი თითქოს. ალბათ კი. რა, იცით რა არის? იზდებოდით დედასთან და დეიდებთან ერთად. რატომ? ну мама არ ყავდა როგორც ასეთი мамаს ყავდა თავის ოჯახი მე რე გამოირკვა რომ გადასარები უფროსი ძმა მყავს სამწუხაროდ აღარ მყავს ერთი წელია ну 10 წლით მე რე გამოირკვა რომ мама ჩემის ოჯახში გადასარები ხალხი ცხოვრობს და ისინი არავითარ პრობლემას არ ქმნიან ჩვენ დიდი ხანი რთული ის არის კი მე არ მეთქვი ასეთ ხო პირველად ლაპარაკობ დიდი მადლობა ამისთვის. მაგრამ ზენა ზედაპირულად. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. აა პირიქით თქვენ დიდი. და არასოდეს არ ეროსი არასოდეს არ გაგჩენიათ სურვილი თან მოუსვენარი ბიჭი იყავით. პირველი მოდელი საქართველოში. თან მანამდე ცოტა ქუჩის ბიჭი. მერე ისა, მერე ესა დედა გაოგნებული ვერ გაიგო შვილი რა იყო. ანუ არ იყავით ისეთი თქვენ მორცხვი ბიჭი რომელიც ალბათ კითხვას ვერ დასვამდი. არა, მორცხვი ვიყავი. დედასთან? ყველასთან. აა დედასთან ეს ესეთი აქსიომაა რომ ყველაზე ახლობელ ხალხს ყველაზე მეტად ვინც გიყვარს, ყველაზე მეტ კენას აყენებ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ესეა. აქსიომა. ხო და არ ვიცი, უბრალოდ მე ვგზნობდი რომ უბრალო ოჯახი არ იყო, ქალები, განათლებული საკმაოდ, ნაკითხი ხალხი, რომელიც რაღაცას არ ამბობდა ბოლომდე, რაღაცას ერიდებოდა. ამას ვგზნობდი, ეტყობა და არ ვაწუხებდი. არ გაგჩენეთ სრული მისულიყავთ ეროს მანჯგალზე და გეკითხათ, მე ვარ თქვენი შვილი? როგორ არა, მაგრამ დაბნეული ვიყავი, კი ვიყავი რომ ის შვილი. ამიტომ ცოტა მე რე გამიჩნდა რომ გავიზარდეთ და ერთად მუშაობდით კინოსახეებთან თეატრში, პარტნიორებიც ვიყავით, მოგახსენეთ და დირექტორიც იყო ჩვენი. აი მე ძმაკაცური ურთიერთობა ქონდა ძალიან. ის რო გარდაიცვალა, ჩემი მეუღლე იყო ფეხბურთელით ნანუკაზე. და ორი წუთით გამოაზარეთ. ლიმონი რა იმას გურავი ქართულა იაიშინც ეს აკეთე თვალ რა ხო ხო და მე ვთქარი ბატონებს მე ვერ დავჩები მეთქი ფეხზე მეცოლი ყავს და წავიდე
Слушай, погоди, кац, погоди, мне у него раз мёртхэ, цаведи метки. Сахши ро миведи, пеузи мецоли гапитребули, дамхта ро эроси агар арио. Метро шен гижи ко арха, икидан маудивар. Ай резом дарекав, ис агар ари, ис резо. Мёртхни вигар. Да, айсе узура гавидео, карები მოიჯახოვნაო და ხმა გავიგეთო იმაში, სამზარეულში. Ძალიან ძიმე ისტორია დედის გარდაცვალების პერიოდის, თუმცა მანამდე მე ამ ისტორიას მინდა შევხო, მაგრამ მანამდე მინდა გითხოთ, ამ ინტერვიუში ამოვიკითხე, რომ დედას კარები დაუხურეს კინოში. Არა, არავითარ კარები არავის დაუხურიათ, უბრალოდ. თუმცა ასე ფიქრობენ. არა, არა, მოდაში იყო მოჭრილი ცხვირები, ლენას კონდა გადაზარები ქართული ცხვირი. თუმცა მანაც მოიჭრა მოგვიანებით. კი, კი, არა, ერთ ხელგა რა ორჯერ მოიჭრა. მეორეჯერ ავარიის გამო. ავარიის. ხო და ნუ ამან ძალიან გამაღიზიანეს, აი ვერ ვიტანო მოჭრილი მიჭრას თან კინოში ეს ჩანს რაც არ უნდა. ამიტომაც აქვს პატარა ლენას ალბათ ნატურალური ცხვირი დღემდე ხო და არ იჭრის. ხო, ერთხელ რომ წამოწდა მაგას რო. ხო არ გამესწორებინა რაღაცა თქვა, ნუ უტო მისი ბრალი კი არ არის რა წოპესი ეს ალბათ გადაღების და გრემიორის, ნუ არ ვიცი, მის დააბრალო რა, დაბრალება რა. რას მიქვია, მაგრამ არ ვაჩვენებთ ლენას, იმიტომ რომ უხარისხო იყო მისი. ბოლო პერიოდი იყო ძალიან ძიმე. იმიტომ რომ ამ მოყაფავით გარდაიცვალა. არ ვიცი ხა შეგიძლიათ გაიხსენოთ, იცით, მას კითხებს არ ვსვამ, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც მინდა რომ გაიხსენოთ თუ გაგწურვილი. არა, ნუ ჯერ ერთი მე არ ვიცი, მადლობელი ვარ მათი, საერთოდ სამი დედა მყავდა მე. აი ზაფხულში მესამე დავასაფლავე და რაღაცა მიკვირდა რომ ვიღაცები დედა რა კარგი შვილი ყოფილხარ თუ რა. ნუ 7 წელი დედა ჩემს ავსანეთ უულები, ჩემი ჯგუფი. მე ეს მაკვირობს, იმიტომ რომ რაღაც ისეა მიღებული, რომ აბა როგორ უნდა ყოფილიყავი, მაინტერესებს. რომ დედაჩემი ცუდად იყოს და მე სადაც ვიყო და არ მიოქცე ყურადღება თუ როგორ. ამან ცოტა გამაკვირვა და მე 7 წელი იყო რაღაც საოცარი. მე მეორე დედა, ნუ ხელში ჩამოგდა. მაინც აგონია იყო და აი ეს ბოლო დეიდამ გადასარევი რამე მითხრა. ჯერ ერთხელ ნუ მეცოს უყურებდით ერთად რაღაცებს. გამოცნობაზე რა ოპერა, ვინ დაწერა, ის რა თქმა უნდა მიგებდა ყოველთვის. თუ სხვას მეუბნება, как здорово, что ты всё-таки рядом. აი ეს მითხრა. უკვე ლოგინა ჩავარდა აბსოლუტურად საღონებაზე. კიდე ერთი რამე მითხრა, ты знаешь, что такое интеллигент? Ну, мне давицко ехала, это то, что, нет, нет. Интеллигент это человек, который всё время собирается и делает как можно занять меньше места. Ха, ეს რა მითხრა? ეს დამამახსოვრდა, არასოდეს. Да там, надо. ეს ჩემი გამონათქვამი არ არისო, მაგრამ სადღაც ვიღაც ჭვიანმა კაცმა თქვაო და აი მე შენ ამას ისახსოვრებ. ბოლოს კი მითხრა, если можешь, помоги, მაგრამ не смог. ხო, ძართულია. წლევანდელი წელი რაღამ მე ცოტა წელს დავასაფლავე სამი ჩემი მეჯვარე. დაიწყო ნინო გომართელით, გაგძელდა დათო სოხაძით და დამთავრდა ჯარჯი მაღალაშვილი. მაღალაშვილზე გამახსენა, მაღალაშვილი ერთხელ გიხსნა კიდეც, ხო, მოგონ სხვა მაღალაშვილმა. ედიშერმა. ედიშერმა. მაშინ ცოტა ფეხით კიდე. ჩრელობა მქონდა. დეიტები ისეთები იყვნენ თქვენზე, გადაწყვეტა. საგიჟეშიც კი დაგაწვინეს. არა, კი არ დამაწვინეს. უბრალოდ ნერვიული ბავშვი ვიყავი და ჯარი არ მოწონდა საერთოდ. წინააღმდეგ. რა მოიფიქრეს ჯერ კიდე მაშინაც 6 წლის იყავ. და ბაბუაჩემმა ასწავლა, ბაბუაჩემი ასწავლიდა თავის დროზე ზურაბაშვილს ფიზიკას. ჰმმ. ეს მე გაახსენდათ. ამ ნერვნე და რაღაცა მოკლედ წამატრია ზურაბაშვილი და მე კინაღამ დამტოვეს, იმიტომ რომ გავგიჟდი რომ დავინახე ზურაბაშვილი უვაჟებით და რომ გამოვარდა ჩემსკენ, მე ტირილი დავიწყე თუ. პატარა ვარ. თან კარები საგიჟეში მოგეხსენებათ, იღება და აღარ იკეტება და აღარ იღება. და აი ამან ძალიან გამოიწვია ესეთი შოკი ეს. და დეიდებმა მიიღეს გადაწყვეტილება რომ აღრიცხვაზე არ იყო. უბრალოდ გამა რომ ნერვნერი ბეონა, кай იყო და მე მოსკოვში გამომადგა. როდის გამოგადგათ მოსკოვში მოსაც ჯარში გიწოდნენ. ჩამოვიდა გაყვითლებული ქაღალდი რომ ეს ნამდვილი ქაღალდია და არავითარი. არ არის. მაგრამ აი ახლანდელი ახლა რატო ახლა მე ჯარში ვარ კი არა. K17-ს მიიღებ, დღეს პრემიერაა პირველ არხზე. დიახ. ჩემთვის ვამბობ ამას და ახლა ამბობ ყველას. აი ჩემ დროს რო ყოფილიყო ეგეთი ჯარი ნამდვილად წავიდოდი, საგიჟეში არ დავწევდი. იმიტომ რომ ესეთი ბავშვობა გქონდათ, ამიტომაც არის ალბათ რომ ძალიან ესეთი დემოკრატიული мама ხართ. უფრო გამგებიანები არიან, ვიდრე მე ვიყავი თავის დროზე დედათა და დედა. და ისინი ძალიან ჭვიანები არიან. მე არ გულისხმობ კომპიუტერს. ესენი უფრო მსუბუქად იღებენ. რა თქმა უნდა, არა, ესენი უფრო ღრმად და უფრო დააფიქრებულად ამბობენ. ნატალია მისეთებს მითხრა ჩემ შულზე რომ
Дураки мама метки. Ара, ме варвац ухепо. Я знаю, что у него сейчас другой период. Он говорит, Русула там был. Значит, усну. У него другая супруга. Он сейчас волнуется. Я не должна его обременять этим. Ну, могут. Ара, Наталья пробовала. Магарин. Бичи скарги. Бичи я, Марио, ну. Ара, саде сарчара ухарт. Хопир, дапир, дапир, сарчахи. Ну, ара. Ну, стилоб дело. Нравится. Я ведь чарево, а я говорю, а зармокцем с дага апрен. А, рес, а рари, чарево, чарево. Первое, финги квардес, да, ведь там из хоро, а маши арчарево лана. Дорогой, рамда не тау башек, у нас ყიფშიძეებმა. Ой, мира, ведь сайден, да, ведь вот, тула. Рамда не мел. Его сквелла, мы дарча, соцкали. Хо, маграм беври цнобили, чуя не тихаем дел тау бас, беври шемарча за. А Григол ყიფშიძე ყველა ცნობილი იყო, იყო ილია ჭავჭავაძის, კი, თანამოხაზე. ბევრი რამ დაწერა. ეს იყო ბაბუის ძმა თქვენი, ხო? შემდეგ მოყვება თქვენი დედა, შემდეგ თქვენი შვილი ყიფშო, შემდეგ ნატალია. რომელიც ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ახვედით ჩემთან სტუდიაში. დიდი მადლობა, დიდი ბოდიში რა ასე. უღრმესი მადლობა.